საკვანძო მოვლენები, ეგრეთ წოდებული მაილსტოუნები, გვეხმარება დაგეგმვასა და დროის ეფექტიან მართვაში. ისინი ნათლად მიგვანიშნებენ პროექტის მნიშვნელოვანი ეტაპის დადგომაზე, კრიტიკული მიზნების მიღწევასა და კონკრეტული ფაზის დასრულებაზე. მაილსტოუნები გვეხმარება გავზომოთ მიღწევები და შევაფასოთ, რამდენად წინ წავიდა ან მიჰყვება პროექტი პროგრესის დაგეგმილ ეტაპებს. შესაძლებლობას გვაძლევს შევაფასოთ პროექტის საერთო სტატუსი, გამოვავლინოთ ნებისმიერი გადახრა და განვსაზღვროთ რისკოები, რომ წინასწარ მივიღოთ პრევენციული ზომები. მაილსტოუნები გვეხმარება პროექტმა არ შეიცვალოს გეზი და ვმართოთ რისკები. ის აძლიერებს კომუნიკაციას და გამჭვირვალობას, აგრეთვე თანასწორობას დაინტერესებულ მხარეებს შორის. მისი საშუალებით პროგრესის დანახვა პროექტის გუნდს აძლევს მოტივაციას და მიღწევების განცდას, რაც თავისთავად ზრდის მოტივაციას და გუნდურობას.